შიმშილით რო კუჭი დაგეწვება ხანდახანა. ხანდახან რო გულით გინდა რო გტკივა და ყრუნჭხავს ის მუცელი და წამლით დალება გინდა და რო ვერ დალებ მებო. თან ფიქრობ ორიც არა გაქვს. მოწყალებას ვითხოვდი მთელ სოფელში, რომელმაც მთელმა სოფელმა გადამარჩინა. ზოგი ლარს მაჩუქებდა, ხან ორ ლარს. ის ჩემთვის ბევრ რამეს ნიშნავდა. ამიტომ გულით და სულით გთხოვთ, დამეხმაროთ, რის შეიძლება იქნება. 32 წლისა ვიყავი, რომ ავარიაში მომყევი შვილო და მეწყერი. მოხდა ეს ხერხემლისა და ნეკნების შორის დამტვრევა და გამოვიდა კუზი. ფანჯრები დამტვრეული და დამშქვრეულია. ერი სუნთლად გაუბედურებულია მებო. ძაღლიც არის ცხოვრეს ძაღლსა. ერთმანეთის გატანა და ფასი გქონდეს, სიყვარული გქონდეს. ჩვენი თუ არა, ღმერთის სიყვარული მაინც გქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.